Tilamshi dobisa. Tilamshi dobisa kidev ertkhel. Moklet chveni gadatsemis dro nelnila itsureba, tuntsa tsin bevri saintereso tema gvaqs matchoris. ხლა ერთი უნიკალური სივრცის შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომლის შექმნასაც პროფესიით ჟურნალისტმა გიორგი ოქრიაშვილმა წლები მოანდომა, თუმცა ეს ამად ნამდვილად ღირდა და ამაში ახლა თქვენს დარწმუნდებით, რადგან მან ისეთი ძველი თუ ახალი თაობის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ადამიანების ხელნაწერებსა თუ სიმბოლურ ნივთებს მოუყარა თავი, როგორებიც ზაქარია ფალიაშვილი, ანა კალანდაძე, გიორგი ლეონიძე, სოფი კოჭიაურელი და სხვა მრავალი იყვნენ. მოკლედ ეს ის სიუჟეტია, რომელიც საოცრებლად უნდა ნახოთ. ზაქარია ფალიაშვილის ანდერძი. გერონტი ქიქოძის, ნიკო ნიკოლაძის, მუხრან მაჭავარიანის, გიორგი ლეონიძის, ანა კალანდაძის, იოსებ გრიშაშვილის და უამრავი სხვა ცნობილი ძველი თუ ახალი თაობის წარმომადგენლების, ან უბრალოდ საინტერესო პერსონების ხელნაწერებს პროფესიით ჟურნალისტმა გიორგი ოქრიაშვილმა ერთ სივრცეში მოუყარა თავი და ზუსტად 11 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ საკუთარ სახლში ხელნაწერების უნიკალური მუზეუმი გაეკეთებინა. სახელების საქველმოქმედო ტრადიციულ აუქციონზე დავიწყე ნივთების შეგროვება და ისე მოხდა, რომ არ მომეტებოდა სხვებისთვის ეს ნივთები და მე თვითონ ყიდულობდი. დავიწყე შეგროვება, ამ პროცესმა ძალიან გამიტაცა, თვითონ ძალიან საინტერესო იყო ამ ადამიანებთან ურთიერთობა, ისტორიების მოსმენა და შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰობი გახდა ჩემს ცხოვრებაში ამ ნივთების შეგროვება, ნივთების და ხელნაწერების. ნივთები მახსენებს ამ ადამიანებს, ვისაც ხვდებოდი, ვისგანაც ვისმენდი ამ ისტორიებს და აი ამ ურთიერთობებში მაბრუნებს. სოფიკო ჭიაურელის, სასცენო თავსაბურავი რამაზ ჩხიკვაძის, ჩაის ფინჯანი და ოთარ ჭილაძის პირადი საფერფლე. ფილიპინების დედოფლის მიერ ლექსო თორაძისთვის ნაჩუქარი, პერანგის საკინძები სესილია თაყაიშვილის, ვასო გოძიაშვილის და ძველი თაობის რუსთაველის თუ მარჯანიშვილის თეატრის მსახიობების ავტოგრაფები, ნინო რამიშვილის ხელნაწერი და ვინ მოსთვლის კიდევ რამდენი საინტერესო ადამიანის, პოეტის, მწერლის, მხატვრის თუ მუსიკოსის პირადი ნივთებია. ერთი სიტყვით, წლების განმავლობაში იქმნებოდა უნიკალური სივრცე გალერეა სახლში. ექსპონატები ერთმანეთისგან განსხვავებული და მრავალფეროვანია, გამომსახველობითი და ვიზუალურად მჟღერია. ნახატთან და პარტიტურასთან ხელნაწერები ისეთ სინთეზშია წარმოდგენილი, როგორც კედელზე პანო, კონსტანტინე გამსახურდიას ფურცლის საჭრელი დანა, სპილოს ეშვი, რომელსაც მხატვარ რუსუდან ფეტუიაშვილის ნამუშევარი ამშვენებს. დროთა განმავლობაში ნაგროვებ კოლექციასთან მუდმივი აზარტი და დიდი დოზით ადრენალინის შეგრძნება სულ თანსდევდა. რთული იყო, კი და დღემდე რთულია ამ ხელნაწერების შეგროვება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი აზარტი აქვს და თითქმის დღიარ გადის, ვარ ვიფიქრო იმაზე, რა შევძინო, რა მოვამატო. ყველაფერი მაქვს დასურათებული, დაჩარჩოებული და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მოვარო და ყურადღება მივაქცია ამ ხელნაწერებს და ნივთებს. რევაზ ლაღიძის სანადირო დანა, გია ყანჩელის პარტიტურა და ბიძინა კვერნაძის მუსიკალური ნოტები, ლანა ღოღობერიძის დღიური და გოგი ცაბაძის ვერისუბნის მელოდიები, ვაჟა აზარაშვილის დინამო და ანდრია ბალანჩივაძის მუსიკალური ნაწარმოებები. ასობით ნივთი, რომელიც გიორგის განთქმულ კოლექციას ამშვენებს, ნაჩუქარი თუ შეძენილი ექსპონატებია, რომლებიც წლებთან ერთად ქართული კულტურის საგანძური გახდა. სამაოდ აგრძელებ ნივთების შეგროვებას. ჩემი ყველაზე დიდი სურვილია, რომ ხუთივე პრეზიდენტის ხელნაწერი ერთ ჩარჩოში იყოს მოქცეული და ჩემი ყველაზე დიდი სურვილი და ოცნება, რომ გავაფართოვო ეს ყველაფერი და უფრო დიდ სივრცეში გადავიტანო, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ ერთ პატარა სახლში, სახლი რომელიც მუზეუმად ვაქციებ, დატიო 500-მდე თითქმის უნიკალური ხელნაწერი.
წერილობითი მინი ძეგლები და ძველი დროით დათარიღებული ხელნაწერი ფურცლები. ისტორიის ამსახველი მრავალფეროვანი მასალის ერთ სივრცეში აკინძვას გიორგი ოქრიაშვილმა 11 წელი მოანდომა. მისი ცხოვრების მთავარი ფურცლის 500-მდე იშვიათ ეგზემპლარს მხოლოდ 5 ხელნაწერი აკლია იმისთვის, რომ ხელნაკეთი მუზეუმისაგან ზურს ბოლო შტრიხის სახით შეემატოს. ისტორია ხელით ნაწერ ხელნაწერებში გრძელდება და ცხოვრების უკიდეგანო ჰორიზონტზე მას დასასრული არ აქვს. სოფიოს დვალიშვილს უღრმესი მადლობა. გამოგზაურებს ხოლმე ესე. კი, საოცარ ამბებს მიმოიხილავს ხოლმე და გიორგის კიდე ძალიან დიდი მადლობა ამ სიუჟეტის მთავარ გმირს, რომელიც ნამდვილად ქვეყნის მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს.